გილოცავ. შენ კიდევ უფრო ახლოს ხარ ბედნიერი ცხოვრებისკენ. ეხლა რა მოხდა თუ გააკეთე წინა დიაგნოსტიკა? ანუ წინა დიაგნოსტიკა მოგცემდა საშუალებას უფრო სიღრმისეულად ჩაგეხედა რაღაც საკითხებში და შენში შინაგანად ამოგეხსნა ესა თუ ის ბლოკები. კიდევ ერთხელ თუ ხარისხიანად გააკეთე წინა სესიის დავალება, მაშინ შენ უკვე შეხვდებოდი ისეთ რაღაცებს, რასაც მოდი ასე დავარქვათ, ეს არის შიშების პაკეტი. შიშების პაკეტში შედის დანაშაულის გრძნობა, არასრულყოფილობის შეგრძნება, დაუმსახურებლობის სინდრომი, საკუთარი თავის მიუღებლობა, საკუთარ თავს არ ვენდობი და არც სამყაროს, თავდაუჯერებლობა, მარტოობის შიში, შიში იყო უარყოფილი, შიში კონტროლის დაკარგვის, შიში იცხოვრო ისე როგორც გინდა, შიში კრიტიკის და განკითხვის, რომ ვიღაცამ არ განმიკითხოს რაღაცეებში, შიში რომ მატკენენ როგორც მენტალურად, ასევე ფიზიკურად, შეცდომის შიში, შიში რომ დაიჯები, შიში იმედები გაუცრუო მშობლებს. ეს არის ის ძირითადი და გავრცელებული შიშები, რომლებიც საფუძვლად უდევს ჩვენს მენტალურ აზროვნების ციკლს. და შესაბამისად ამას ყველაფერს მერე გამოვლინებას ვაძლევთ ჩვენი ქცევებით, ანუ როგორ ვიქცევით, ანუ ყველაფერი აქედან იწყება, შიშები როგორ ჩაიდო, მერე ჩვენმა გვეცნობიერმა რა ტრანსფორმაცია მოახდინა ამ შიშების მიხედვით და მერე არის ზუსტად ის, როგორ ვიქცევით ჩვენ. ამიტომ ქცევის გასწორება იმდენად არ არის სწორი და მიზანშეწონილი, რამდენადაც ჩავეძიოთ სიღრმისეულად, რომ საფუძველი შევცვალოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქცევა შეიცვალოს. ხო და ეს ყველაფერი რას ქმნის? ეს არის ჩემი ქმედებები და გამოვლინებები. მოდი ახლა ეს პაკეტი განვიხილოთ, შიშებზე დაყრდნობით რა გამოდის რა. ვეძებ ხარდაჭერას და კეთილგანწყობას. არ ვსაუბრობ ჩემს გზნობებზე და ჩაკეტილი ვარ შინაგანად. ვიგროვებ წყენებს, ვაწყობ ისტერიკებს, პასუხისმგებლობა სხვაზე გადამაქვს. არ მიყვარს დაწყებულის ბოლომდე დამთავრება. უაზრობებით ვართობ ჩემს თავს, რომ რაღაცა ესეთი საფუძვლიანი არ გავაკეთო და რაღაც უაზრობებს მივეთმოედები. პირველი არის თუ მიხვდებით, რა თქმა უნდა, სკროლა, უაზრობას ვაკეთებ, მაგარია. ეს ერთ-ერთი გამოვლინებაა სხვათა შორის კი. შემდეგი არის ვაუფასურებ ჩემს თავს და ჩემს მიღწევებს. ვაიგნორებ კომპლიმენტებს იმ მიზეზით, რომ ჩემს მანიპულაციას ცდილობენ და ამიტომ მე კომპლიმენტებს არ მიიღებ, იმიტომ რომ ეს მე ჩემს ზემოქმედებას გამოიწვევს და ჩემს მანიპულაციას გამოიწვევენ და კი ზოგჯერ ეგრე არის ხოლმე, მაგრამ შეგიძლია ეს დაამუშავო, რომ მანიპულაცია ვერ მოახდინოს შენზე და უბრალოდ მადლიერება გამოხატო, რომ კომპლიმენტი გითხრას. შემდეგი არის ჩემი თავი მიმყავს გამოფიტვამდე. მსხვერპლის როლს ვთამაშობ, როგორ ვიცხოვრებ სხვისი ცხოვრებით, ოღონ ვინმე რამე კანონები მითხრას და მე ისე ვიცხოვრებ. ოღონ მე როგორც ვიდა ისე არა, იმიტომ რომ ესე მარტივია ჩემთვის რა. ესე იგი, შემდეგი არის ვთანხმდები მინიმუმს. მაგალითად, მაღაზიაში თუ ერთი რა და იგივე რაღაც პროდუქტი ხო, ზუსტად ერთ და იგივე პროდუქტი არის და აქვს სხვადასხვა ფასი. და მე ვიღებ იაფიანს. მაგრამ ხარისხში სხვა ხო იქნება. ამიტომ ჩემ ხარისხს რო ვიკლებ, იმიტომ ვიკლებ, რომ თავიდანვე ჩადებული ვაქვს, რომ მე ამ შესაძლებლობა არ მაქვს და ბლოკ. ჩემი თავი მიმყავს გამოფიტვამდე. ესე იგი, მსხვერპლის როლს ვთამაშობ. მსხვერპლის როლის თამაში ეს საკმაოდ ისეთი სიღრმისეულია, რატო გვაქვს ყველა ადამიანს ეს მსხვერპლის როლის თამაში და რატო გამოგდის ხოლმე კარგად, რასაც ამ სესიის ბოლოს განვიხილავთ სიღრმისეულად. ვთანხმდები მინიმუმს. ანუ მაგალითად მაღაზიაში როცა შევდივარ, ერთი და იგივე პროდუქტი რო იყოს, უფრო იაფიანი თუ არის, იაფიანს ვიღებ. იმიტომ რომ ის ხო უფრო იაფიანი ეკონომიას გავაკეთებ, მაგრამ ხარისხში ხო სხვაობა იქნება. ამიტომ ხარისხის გაუფასურება ფასთან მიმართებაში ჩვენზე ცუდად იმოქმედებს და მაინც ეს ქვეცნობიერად თუ არის რაღაცნაირად ჯობია რომ გამოვასწოროთ. ივეც არ ვკარგავ, რომ პრობლემები თავისით მოგვარდება. ეკონომიას ვაკეთებ ჩემს თავზე და ჩემს სურვილებზე. აი ზუსტად იგივე იყო რა. ვეხმარები სხვებს ჩემი თავის საზიანოდ. ანუ ოღონ დავეხმარო და არა უშავს მე თუ რაღაცა მომივა, მე მთავარი ხო დავეხმარე. თლად ეგ არ არის ჯანსაღების ეგის ამბავი, დახმარება კარგია რა თქმა უნდა და სიყვარულის გამოვლენების ერთ-ერთი ყველაზე უმაღლესი საფეხურია, მაგრამ აგდასაცავია ოქროს შუალედი. არ დავაზიანო ჩემი თავი, ოდესაც ვეხმარები სხვას.
შემდეგი არის ვმუშაობ მხოლოდ იმიტომ, რომ ვიმუშაო, ანუ არ მომწონს ეს სამუშაო, არ მომწონს რას ვაკეთებ, მაგრამ ვმუშაობ იმიტომ, რომ მჭირდება რა, ფული მჭირდება, ხო უნდა შევჭამო ცოტა. არ არის ეს ფლად ჯანსაღი და ამაზეც ვისაუბრებთ, როგორ შეიძლება მე ამის ტრანსფორმაცია და გარდაქმნა. არ მომწონს, მაგრამ ვეთანხმები იმას, რაც არის ურთიერთობებში, სამსახურში, პირად ურთიერთობებს გულისხმობდი აქ, სამეგობროში, ანუ არ მომწონს რა სიტუაცია, რა საუბრებია, რა ვითარება, რა მდგომარეობა, მაგრამ იმის გამო, იყოს რა, ოღონდ იყოს და თან ხვდები, ეგეც ფლად ჯანსაღი არ არის. ეს არის ძირითადი გამოვლენებები. თქვენ კი ამ გამოვლენებებიდან უნდა მონიშნოთ ის, რომელიც თქვენ მოგესადაგებათ, ყველაზე მეტად ვფიქრობთ, რომ თქვენ მდგომარეობას აღწერს, რადგან ამ ყველაფერს აქვს გავლენა შემდეგ რაღაცეებზე, არჩევანზე და ჩვენს გადაწყვეტილებებზე. როგორ და რანაირად ხედავთ სამყაროს და როგორ რეაგირებთ ამ ყველაფერზე. როგორ გრძნობთ ჩვენს თავს ფსიქოლოგიურად, ემოციურად და შესაბამისად ფიზიკურადაც. ასევე ეს გავლენას ახდენს ჩვენ ვიზუალურ მხარეზე, ჩვენ სილამაზეზე, ჩვენ სექსუალურობაზე, ჩვენ გამოვლენებებზე, როგორ შეგრძნებით გრძნობთ თავს. ასევე ეს გავლენას ახდენს იმაზე, რომელ პარტნიორს, ანუ როგორ პარტნიორს ავირჩევთ ჩვენ ცხოვრებაში და როგორი ხარისხის ურთიერთობა გვექნება მასთან. ასევე რა თქმა უნდა მოქმედებს იმაზე, რა საქმეს ავირჩევთ, რა მიღწევებს მივღწევთ ამ საქმეში და შესაბამისად რამდენი ფული გვექნება ჯიბეში. ყველაფერი ეს გადამწყვეტია და დარჩა კიდე ერთი ფაქტორი, რომელიც არის საზოგადოებასთან ურთიერთობა, ანუ როგორი ურთიერთობა გვექნება საზოგადოებასთან. და ყველაზე მთავარი რა არის, იცი? ის ფაქტორები, რომლის აღმოჩენაც ახლა შევძელით 98% არის ზუსტად ის, რაც განაპირობებს ჩვენ ცხოვრებას და ჩვენს ქცევებს. ანუ რატო ვერ ვამჩნევდით აქამდე ამ ყველაფერს? იმიტომ რომ ეს სცენარები და ეს დამოკიდებულებები და ეს გამოვლენებები ჩვენ არ დაგვიგეგმავს, ჩვენთვის არ დაგვიგეგმავს და ჩვენგან არ მოდიოდა ამ ყველაფრის ინიციირება. იმიტომ რომ ჩვენ რო პატარები ვიყავით, მშობლებმა პირველ რიგში და მე საზოგადოებამ მოგვახეს თავისი ჩარჩოები, როგორ ხედავენ რაღაცეებს, ჩვენმა ფსიქოლოგიამ ეს ყველაფერი თავისებურად გადახარშა და ეხლა ვართ ის, ვინც ვართ. ამიტომ ეს შენზე დამოკიდებული დიდად არ იყო, მაგრამ აი ამ მომენტიდან როგორ გააგრძელებ ცხოვრებას, შენზეა დამოკიდებული. მოდი ახლა ავხსნათ კიდე უფრო სიღრმისეულად, ნელ-ნელა მივიწევთ, უკვე ხვდებით, რომ ნელ-ნელა აისბერგის წვერიდან მივიწევთ უფრო დაბლა სიღრმისკენ, რომ ავხსნათ რატო ხდება ესა თუ ის გამოვლენებები და არა ჩვენ თავს რო დავაჯერო, იცი, ეს ასეა და მე ასე მინდოდა და კიდე 1001 ღამის ზღაპრები რომ მოვუყვეთ ჩვენ თავს. აი ახლა კიდე უფრო ღრმად ჩავალთ და კიდე უფრო მიხვდებით, რამდენად ჯობია რომ ვიყოთ დამკვირვებლის პოზიციაში, აი ახლა ამ კურსის განმავლობაში, რომ ბევრ რაღაცას მიხვდებით, რომ ეს თლად ჩემი არ ყოფილა, ეს თლად მე აღარ მინდა, ზუსტად ეს არის, რაც ნელ-ნელა გაგაშვებიათ იმ პროცესებს და ნელ-ნელა ამ გასუნთქებთ და ნელ-ნელა დაგასვენებთ და ნელ-ნელა წაგიყვანთ ბედნიერი ცხოვრებისკენ. ეხლა მოდი პირდაპირ უფრო ღრმად ჩავეძიოთ და ამოვხსნათ საერთოდ რა მოხდა. ანუ დავიწყოთ ეტაპობრივად, დავიბადეთ, ხო? იმიტომ რომ ყველას ქონია ბავშვობა და ყველა დავიბადეთ. და როგორ ფიქრობთ, აი, როდესაც დაიბადა ბავშვი, რა არის მისი მისია? ან საერთოდ რა უნდა გააკეთოს ცხოვრებაში? მაშინ რამე არის ჩადებული? ბევრმა შეიძლება თქვას, რომ იცი რა, სიყვარულის გავრცელება მისი მთავარი მისია და ყველაფერი ეს აღმატებული და ყველაფერი იმისთვის შესანიღბი, რომ ვითომ ყველაფერი არის უმაღლესი მწვერვალი განვითარების. თუმცა, როცა ბავშვი იბადება, პირველი რაც არის ჩადებული მასში და ცხოველებში, რაც გვაერთიანებს, არის თვით გადარჩენის ინსტინქტი. რა თქმა უნდა, თვითონ ბავშვი როცა იბადება, პირველი არის ინსტინქტი გადარჩენა. თვით გადარჩენის ინსტინქტი, ანუ თვით გადარჩენის ინსტინქტი არის ფიზიოლოგიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილება, ხო? ანუ სულ სამი ეტაპია. პირველი არის ეს, პირველი ეტაპი არის ფიზიოლოგიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილება, მეორე ეტაპი არის ფსიქოლოგიური მოთხოვნილებები. ფსიქოლოგიური მოთხოვნილებები არის დედა და მამა. ეს არის როგორც აქსიომა, რომ დედას სიყვარული და მამას სიყვარული არის ის, რაც ჩვენ ფსიქოლოგიურ მოთხოვნილებებს აკმაყოფილებს.
რეალურ ცხოვრებაში და სამყაროში ესეთი რამე რა თქმა უნდა არ ხდება, მაგრამ ზოგადად იდეალის დონეზე რო განვიხილოთ, ესე არის, რომ მამამაც და დედამაც მოგცა ის უპირობო სიყვარული, რომელიც შენთვის იყო განპირობებული და სრულად გააზრებული იყო ქვეცნობიერად და აი ეს ფსიქოლოგიური მოთხოვნილება რო დაკმაყოფილდა, აი მხოლოდ ამის შემდეგ იხსნება მესამე ეტაპი, რომელიც არის თვით შეცნება. მხოლოდ ამ ორი ელემენტის შემდეგ აქტიურდება და ეს არის მესამე ელემენტი, რომელიც არის საკუთარი თავის შეცნობა და სამყაროს შეცნობა. ეს, რა თქმა უნდა, ყველაფერი იდეალურ სამყაროში ხდება, მაგრამ თუ თქვენ ჩემი ასაკის ხართ ან ცოტა უფრო პატარა, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენმა მშობლებმა ან ვინც ჩაანაცვლეს თქვენი მშობლები და უშუალოდ თუ არ გქონთ თქვენი მშობლები, თავი გაართვეს იმას, რომ თქვენი ფიზიოლოგიური მოთხოვნილება დააკმაყოფილეს, რადგან მშიერი არ მოგვდით. ხო, ეს პირველი ეტაპი გადალახულია. მეორე ეტაპი ის, რომ ყველას, ისევ ჩემი ასაკის თუ ხართ, მეორე ეტაპი ეს ფსიქოლოგიური არის საკმაოდ დიდი турბულენტობის ზონა და საკმაოდ დიდი გამოწვევები არის ამაში ჩადებული, რამაც ხელი შეგვიშალა იმაში, რომ გადავიდეთ მესამე ეტაპზე, თვითშემეცნებაზე, სადაც უკვე ჩვენი თავის ამოცნობაში, ჩვენი სურვილების ამოცნობაში და ჩვენ მისიაზე მიდის საუბარი. ხო და ამიტომ მოდი ახლა მეორე ეტაპი კიდე უფრო დეტალურად ჩამოვშალოთ და ზედმიწევნით გავიაროთ ყველაფერი. ესე იგი, აქ არის ორი ელემენტი მშობლებთან დაკავშირებით. პირველი ელემენტი არის, როდესაც 1 წლამდე ბავშვი არის და მშობლებს ის უყვართ უპირობოდ, ხო? იმიტომ რომ დამაგარია უბრალოდ რო ხარ. მარტო ამიტომ უყვართ პირველ წლამდე რა. და ეს სანამ 1 წლის გახდები, ეს ძილი მარტო ჭამა და კიდე რაღაცა აღურო ეთქვენ და რო იტყვი, ხო? როგორ დაფრინავენ სიხარულისგან და უყარიათ, ურა, რა მაგარია ეს ყველაფერი. ეხლა მექნება crash test-ი იმათვის, ვისაც უკვე თქვენი შვილები გყავთ. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ეხლა თქვენ ორივე პოზიციას განიხილავთ. პირველი როგორც თქვენი ყავით ბავშვი და ეხლა თქვენ შვილს რას ასწავლით და აქ საკმაოდ დიდი აცდენა გექნებათ კიდევაც და საკმაოდ ბევრ რაღაცაზე დაგაფიქრებთ. ხო, ანუ 1 წლის მერე უკვე რა ხდება, რომ მშობლისგან იღებს ბავშვი ასეთ რაღაცას, რომ მე შენ მიყვარხარ იმიტომ, რომ შენ აკეთებ ამას ან აკეთებ ამას და ძირითადად არის მე შენ მიყვარხარ იმიტომ, რომ აკეთებ იმას, მე რასაც გეტყვი. და შენ თუ აკეთებ მე რასაც გეტყვი, ვაუ, მე შენ მიყვარხარ და ეს ჩვენ ფსიქოლოგიაში ილექება. და ჩვენ ფსიქოლოგიაში სხვანაირად გამოდის, ეს უკვე როგორც ესეთი თამაში გამოდის, მათრახის და ნამცხვრის ხო გაგიგიათ ეს თამაში და აი ზუსტად ეგეთი რაღაცაა, რომ თუ კარგ გააკეთებ, ანუ მე სიყვარულს გაგიზიარებ, ნაცხვარს მოგცემ და თუ არ დამიჯერებ, მათრახი მოგხვდება ეხლა შენ. და აი აქ იწყება მთავარი ფსიქოლოგიური ჭიდილი. კიდე ერთი ასეთი რაღაც ცუდი ფორმა, რომელიც ჩვენში რაღაც ბავშვურ ტრაუმას აღძრავს, არის შედარება. აი რო იციან ხოლმე, რომ იცი, შენმა კლასელმა, შენმა კლასელის მეგობარმა, იცი რამ ხელა მიღწევს, მიაღწია, ეს შეჯიბრება მოიგო, რა კარგად სწავლობს, ის ათიანებზეა და აი აქ რაღაც ცდილობენ, რომ შეჯიბრის ფორმა მოგცვენ, რომ ჩვენ ვითომ გაგვაუმჯობესონ, თუმცა ეს უფრო ტრაუმად მიდის ჩვენ ფსიქოლოგიაში და უფრო მეტ პრობლემას გამოიწვევს, ვიდრე იმას, რომ ჟინი მოგცეს და წავიდეთ და შეტევაზე გადავიდეთ და დავიფხვროთ ყველა მწვერვალი. ასე არ ხდება ხოლმე სამწუხაროდ. ფსიქოლოგია საკმაოდ ისეთი ნაზი არსება, რომელსაც სიყვარული და მოეფეროს. ხო და ამ ყველაფრიდან გამომდინარე არსებობს აზრის ორი დონე. პირველი დონე, როდესაც გეუბნებიან, რომ ახსნით ცდილობენ რომ აგიხსნა, რომ იცი რა, შენ თუ პანჯარაში გახვალ და გადაიხედები, არის იმის ალბათობა, რომ შეიძლება გადავარდე და ნუ აღარ იქნები ცოცხალი და მოდი რა არ გახვიდე რა პანჯარაში, შენ თუ ჯობია და არ გადავარდები და მეორე არის შენ არ მიხვალ პანჯარასთან, შენ ამას არ გააკეთებ, შენ ის არ უნდა გააკეთო, ანუ აგრძალვის ფორმაზე რომ მივდივართ, ხო და კაი არ უნდა გავაკეთო, მაგრამ მერე რო არ გავაკეთებ, არ უნდა ამიხსნა, რო გავაკეთებ, რა მოხდება, ანუ რატო არ უნდა გავაკეთო? ყოველთვის ეს ჩვენ ცნობიერებს აწუხებს, იმიტომ რომ როდესაც ბავშვები ვართ, პირველი ჩვენი არის ინტერესი. რაღაცა გვინდა ამოვხსნათ, მაგიტო 1000 რაღაც წვრილმან ექსპერიმენტს ვატარებთ, რომ აბა ის როგორ იქნება, აბა ის როგორ იქნება, აბა ეს ასე რო გავაკეთო, რა მოხდება და ესე მიმდინარეობს ჩვენგან, როგორც ბავშვებისგან სამყაროს ამოხსნა, რომ რაღაცეები გავიგოთ, ისე როგორც ჩვენ გვესმის,
რომ აი ამას თუ გავაკეთებ, კი გატყდა, კი მითხრეს, მაგრამ აბა რამდენად უნდა გადავწიო, რომ გადაწყდეს და ჭიმავთ ამას და უკვე ვიცით რომ აქამდე ძლებს, კაი, ესე იგი ასე წეწოლა შეუძლია გაუდოს ამას, ასე წეწოლა შეუძლია გაუსწოს და უფრო მეტ დეტალიზაციას ვახდენთ სხვადასხვა ნივთებზე და სხვადასხვა სამყაროს გამოვლენებებზე, რომ უფრო მეტი ინფორმაცია გქონდეს, რომ მომავალში რაღაცა დაგვჭირდება. რაღაცა ისეთი არაორდინალურის გაკეთება, გვეცოდინება, რომ მე მაშინ ესე დავაჭირე და არ გადაწყდა და ეხლა რაღაცას თუ დავადებ, ამ პატარას გაუძლებს. და მე გამოგვადგა ცხოვრებაში, ხო? ამიტომ ეს ექსპერიმენტების ჩატარება კარგი მეთოდია იმისთვის, რომ ამოხსნა სამყაროს გამოვლენებები. ხო და ეს აკრძალვითი ფორმა, ძირითადად და რაღაცასთან შედარებან, იცი, შენ ასეთი ხასიათით არსად არ მიგიღებენ და ეს რა ხასიათი გაქვს, ასეთი ქცევით შენ მხოლოდ ინტერნეტში უნდა გაგზავნო და ანუ პიროვნებასაც ეხებიან, ისე რომ ვერ იაზრებენ ამას და რა შედეგი შეიძლება ამას მოყვეს და გადადის უკვე პიროვნულ კრიტიკაზე და დესტრუქციულ საუბარზე, რაც შემდეგ სხვა ტრავმებს იწვევს ფსიქოლოგიურს და ჩვენ ცხოვრებაში მე სხვა რაღაც მიღწევებთან მიმართებაში გვაბრკოლებს. ეხლა ესეთი პატარა ექსპერიმენტი მინდა თქვენი ბავშვობიდან გაიხსენოთ, ყველაზე მეტად რა ჩაგრჩათ ესეთი სიტყვა. აი, ეხლაც რო გახსენდებათ, რომ ეს როგორ მითხრა. ეს არ უნდა ეთქვა ჩემთვის. ანუ, აი ესეთი სიტყვები გაიხსენეთ და ეხლა აიღეთ და უბრალოდ ფურცელზე ესე დაწერეთ. და ჩამოყევით, ერთი არ იქნება დარწმუნებული, რამდენიმე იქნება და ჩამოწერეთ ეს სიტყვები უბრალოდ. და მე გამგვოდგება ეს ყველაფერი სამუშაოდ რა. ხო. მესამე საფეხური არის, ესე იგი, ჩვენი პიროვნული ფუნდამენტი. ანუ, აი ამ ყველაფრისგან მე დგება ჩვენი პიროვნული ფუნდამენტი. და ამ პიროვნულ ფუნდამენტზე არის დაფუძნებული ჩვენი ცხოვრების განვითარების გზაც. და აი ამ წინა განხილული საფეხურებიდან გამოვიდა უკვე ჩვენი პიროვნული ბირთვი შედგა, მოდი ასე ვთქვათ, რომელიც რას განაპირობებს, რომ რამდენად ძლიერად შეუძლია მე უყვარდე ჩემ მშობლებს და რა შემიძლია მე ჩემი მშობლების აზრით. იმიტომ რომ ყველაფერი ეს რომ შენ ამას ვერ შეძლებ, შენ ამას ვერ გააკეთებ, მომეცი ამას მე გავაკეთებ, იმიტომ რომ შენ ხელების აიდან გელდება კაცმა არ იცის და ამან ჩამოაყალიბა მშობლების აზრი ჩემთან დაკავშირებით, რომ როგორ უყვარვარ მე რა მომენტებში შეიძლება გამოავლენოს სიყვარული ჩემს მიმართ და მშობლების აზრით რისი გაკეთება შემიძლია მე. ან თუ მეუბნებ რომ ამას ვერ გააკეთებ, ეს ჩამიჯდა რომ მე ამას ვერ გავაკეთებ. ფსიქოლოგიური ერთ-ერთი ბლოკი, რომლისგანაც ეხლა ნელ-ნელა უნდა გამოვიდეთ. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე ყალიბდება ჩემი თვითშეფასება და ყალიბდება ის რამდენად აღვიქვა მე ჩემ თავს, რომ შემიძლია რაღაც პროცესები გავაკეთო, ან რაღაც დავალება შევასრულო და ამით ყალიბდება ჩემი პიროვნული ბირთვი. ანუ რამდენად თავდაჯერებული ვიქნები მე ცხოვრებაში, აი ამ ყველაფრიდან ნელ-ნელა ყალიბდება რა, ეს არის საფუძველი, საიდან მოდის ჩემი თვითდაჯერებულობა და ჩემი ესე ვთქვათ მიზანი, რომ მე შემიძლია ეს გავაკეთო. ძირითადად, როდესაც ეს საკუთარი თავის ბირთვი ჩამოყალიბდა, 95%-ში ეს არის, რომ მე ვარ ცუდი ტიპი. ანუ ჩვენ ფსიქოლოგიას ესე ესმის. სამწუხაროდ იმდენი აკრძალვა და იმდენი შენიშვნა და იმდენი კრიტიკა მივიღეთ, რომ ჩვენო ფსიქოლოგიამ ჩამოყალიბა, რომ მე ცუდი ტიპი ვარ. ანუ მინუსი ვარ. და ამ ყველაფრისგან შედგა ეს სამკუთხედი. ესე იგი, ვინ ვარ მე? რას გძნობ მე ჩემი თავის მიმართ და რა მსურს სიამდვილეში? ანუ აი ეს სამკუთხედი არის ჩემი პიროვნული ბირთვი, რომელიც ჩამოყალიბდა და ძირითადად ეს არის ჩვენი მშობლებიდან გამომდინარე. როგორც გავიარეთ ეს წინა ეტაპები, ჩვენ თავს უკვე მოვიაზრებთ როგორც მინუს ტიპს და აქედან გამომდინარე გვემატება კიდე ჩვენი პირადი შეგრძნებები. ჩვენი პირადი შეგრძნებები იმასთან დაკავშირებით, რომ აი არავის არ ვჭირდები, სირცხვილი და დანაშაულია რაღაცეების კეთება, აი რო ვაკეთებდით ბავშვობაში და სირცხვილია ეს როგორ გააკეთე? ანუ რა დამნაშავე ხარ, ეს როგორ გაბედე შენ რო გაგეკეთებინა, ხო? ესეთი რაღაცეები და მესამე არის ამ ყველაფერმა ჩამოგვიყალიბა არასრულფასოვნების შეგრძნება, რომ
თუ ასეთი უარყოფითი ტიპი ვარ, სრულფასოვანი როგორ ვიქნები, ხო? იმიტომ რომ სრულფასოვანი რაღაც იდეალური რაღაც უნდა იყოს, ხო? და ყველანაირად გავდივართ ფსიქოლოგიურად მინუსში. ანუ პიროვნული სამკუთხედიდან კითხვაზე ვინ ვარ მე, რეალურად ჩვენი აზრი თითქმის მანდ არ არის, იმიტომ რომ ბავშვობიდანვე ჩვენ მშობლებისგან რა გვესმის ხოლმე ძირითადად, რომ შენ რა იცი ჯერ რა გინდა ბავშვი ხარ, მომისმინე მე რას გეუბნები, ხო? და გვიყალიბდება ეს აზრები, რომ მე არ ვიცი ვინა ვარ, ჩემი მშობლები რასაც მეუბნებოდნენ, რეალურად ის ვარ და ეს რაღაც ბლოკები კიდე ძალიან ბევრ ქვეთავად იშლება, რომელსაც ახლა ნელ-ნელა უფრო ჩავყვებით, უფრო სიღრმისეულად განვიხილავთ და შეიძლება მტკივნეულიც იყოს, თუმცა მოიმზადეთ ამისთვის. და არის მესამე ასპექტიც, ხო, რა მინდა. და ეს საკითხით საერთოდ დახურულია, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ მივდივართ მართლა რა მინდა. იმიტომ რომ ყველაფერი თავს მოხვეულია, ყველაფერი შენ ეს გინდა, შენ ეს უნდა გისწავლო, შენ ეს უნდა გაიარო, შენ ეს უნდა დაამთავრო, შენ ჯერ რა იცი, გაიზრდები და კიდე მიხვდები და ჩვენი თავის ამოცნობა და რა მინდა, ეს საერთოდ ბავშვობაში უკვე წარმოუდგენელია რა. იმდენად გონიათ ჩვენ მშობლებს. ჩემი ჯადვით ხოთაშორის მშობელი ვარ და მეც ეგრე მეგონა თავის დროზე, რომ ჩემმა შვილმა რა უნდა მასწავლოს, აქეთ მომისმინე შვილო, ერთი წუთი რას გეუბნები რა, მე ხო შენთვის კარგი მინდა. ანუ თავისუფლების არჩევანს ვარღვევთ მანდ და ირღვევა. თავისუფლების არჩევნის ზღვარი სად გადის? ზუსტად იქ, სადაც ჩვენ გონია, რომ სხვებზე მეტი ვიცით. მაგრამ ყველას ხო თავის ცხოვრება აქვს. ანუ ჩვენ შეიძლება ვიცოდეთ, რომ ეს გზა უფრო კარგი იყოს მისთვის, თუმცა მას ეს გზა უნდა რომ გაიაროს, იმიტომ რომ თავისი გამოცდილება აქვს მისაღები. მას აქვს თავისი ამოსახსნელი ამ ცხოვრებაში იმისთვის, რომ მივიდეს იქამდე, სადაც უნდა მივიდეს და რაც უნდა გაიგოს. ამიტომ მან ჩარევა ძალიან არაკორექტულია. კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ დედა და მამას. ამ დედამ და მამამ დაგვასწავლეს ჩვენ, როგორ უნდა მოვიქცეთ იმისთვის, რომ მივიღოთ სიყვარული, მივიღოთ ყურადღება და მივიღოთ ის, რაც ჩვენ გვინდა. შესაბამისად, ეს სცენარი ჩაჯდა ჩვენ ფსიქოლოგიაში და ჩვენ ბედნიერები ვართ მაშინ, როდესაც ამ სცენას ზედმიწევნით ვასრულებთ და ვიღებთ იმას, რასაც დაგვაჩვიეს, რა თქმა უნდა, და მაშინ ჩვენი თქვეცნობიერი არის ბედნიერი შენ ეს სცენარი შეასრულე. ურა! მაგარი ხარ. მაგრამ ასე არ არის ეს სცენარის შესრულება ყოველთვის ბედნიერს ვერ გავხდის, ანუ ვერ მიხვდებით, რომ ეს სცენარი ჩვენი არ არის და ჩაგვიდეს. ამ ყველაფერით და ამ ყველაფრის გააზრებით ჩავდივართ მეხუთე ქვედონეზე და მეხუთე ქვედონე იყოფა კიდე რამოდენიმე ასპექტად, რამაც ჩამოყალიბა ჩვენი კიდე უფრო სიღრმისეული ქცევის ნორმები. პირველი ასეთი არის იყავი საუკეთესო. ანუ მე კი ვგზნობ, იქიდან გამომდინარე რა ბავშვობაც გავიარე, რომ არასრულფასოვანი ვარ, მაგრამ რაღაცას რომ მოვიგებ, ეგ მოგების სიხარული იმდენად მაგარია, რომ მე გადავფარავ ამ შეგრძნებას, რომ არასრულყოფილი ვარ და ამიტომ გავხდები სრულყოფილი, მაგრამ დროებით. მეორე არის ძალის სცენარი. ანუ მე ვამტკიცებ, რომ მე ვარ ძლიერი და მე მარტოც ძალიან იქნები და არავინ ამჭირდება და ჩემი ძალით ყველაფერს შევძლებ რომ დავძლიო. და მესამე არის გავახარო სხვები. ხურობით მოვიმსახურო სხვებს. ანუ ოღონდ სხვას მე გავუკეთე ყველაფერი კარგი და არა უშავს მე თუ რამე მომივა, თავარია ხო კარგი გავაკეთე და სხვებს მომიმსახურე და ყველაფერი კარგად არის. თუ დავაკვირდებით, ეს ყველა სცენარი არის განწირული ტანჯვაზე და ეს ყველაფერი იმყოფება მინუს ზონაში. ყველაფერი ესე ჰორიზონტალურად რო გავყოთ, მინუსი და პლუსი და ნული სადაც არის, ხო? აი ეს სამივე სცენარი არის მინუსი და ამ სცენარში ტრიალი განპირობებულია ტანჯვისკენ. ეხლა მოდი ყველა სცენარი კიდე უფრო სიღრმისეულად ჩავშალოთ. პირველი სცენარი იყავი საუკეთესო. ანუ აქ რა ხდება? აქ ხდება დემონსტრაცია და გამოკვეთილობა ყველაფრის, რომ ყურადღება მივიპყრო, იმიტომ რომ როცა საუკეთესო ვარ, მაშინ მიღებ ყურადღებას და იმას, რაც მინდა, ხო? ანუ აქ არის ეს ტიპები, ვისაც მაგარი მანქანები ყავთ, მაგარი სახლები აქვთ, ანუ
ცდილობენ ყველანაირად თავი გამოიჩინონ, პირველი ადგილები აიღონ შეჯიბრებებში და ესეთი რაღაცეები და თუ ეს არ გამოსდით პირველი ადგილის აღება, მაშინ გადადიან მეორე პოზიციაში, რომელიც არის ყველას და ყველაფრის გაუფასურება. ანუ როგორ იცი რა, სიტყვებზე მაგარი გენიოსი ვარ, დებილების გარემოცვაში რო არ ვიყო. მე ვარ ყველაზე მაგარი, პროსტა დებილების გარემოცვა არ მაძლევს საშუალებას, რომ თავი გამოვიჩინო რა. ეს მეორე პოზიცია, როცა მიღწევებს ვერ აღწევს ხოლმე. და მესამე ტიპი არის ამის კიდე ხოლმე, რომ ტატუებიანი ტიპები და თმებს რო იღებავენ ტიპები, თავი რო გამოიჩინონ რა. ძირითადად ეგრე ხდება ხოლმე და ჩვენი ქვეცნობიერის გაუაზრებელი ნაწილია ხოლმე ეს პროცესები, ეს სამივე. რაც შეეხება მეორე ტიპს, რომელიც არის ძალის დემონსტრანტი, ესეც სამ ქვეტიპად იყოფა. ესე იგი, პირველი არის ტირანი. ტირანი, ახლა სიტყვიდან გამომდინარე ხვდებით, რომ როგორი მიდგომა აქვს, ხო? ეს ყველაფერი მოდის ბავშვური ტრავმიდან. ანუ ფსიქიკურად სერიოზული ტრავმა აქვს მიყენებული ბავშვობაში, რომ ამ ყველაფრის დაბრუნებას ცდილობს სხვებისთვის და გადადის ტირანში. მეორე ტიპი არის დომინანტი. ანუ ყველაფერში უნდა დომინირებდეს და ყველაფერი უნდა აკონტროლოს. თავარი კონტროლისა ესეთი ყველაფერი, რას ქვია, ამას ვერ ვაკონტროლებ, ეს როგორ გამექცა, ეს უნდა დავაკონტროლო, ეს უნდა გავაკეთო და ყველაფრის ცდილობს, რომ ესე დომინანტურად თვითონ გამოიკვეთოს ამ საკითხში რა. მესამე ტიპი არის მაშველი, როდესაც დანაშაულის გრძნობა აწუხებს შიგნიდან, რომ რაღაცა ვერ შეძლო, თავის დროზე ვიღაცას ვერ დაეხმარა და რაღაც ცუდი მოხდა, თავის დროზე ვიღაცას ვერ გაუკეთა სიკეთე და ამის გამო მე რაღაც ცუდი მოხდა. მე შინაგანად ეს დანაშაულის გრძნობა აწუხებს და ამიტომ ცდილობს, რომ ყველასთვის მაშველი ზრგოლად გადაიქცეს და ასე გამოისყიდოს ის სიღრმისეული დანაშაულის შეგრძნება, რომელიც ფსიქოლოგიაში ღრმად ჩაებეჭდა. ეხლა განვიხილავთ მესამე სცენას, რომელიც არის გაახარესხვები და აქაც სამ ქვეტიპად არის ყველაფერი დაყოფილი. პირველი არის ეცადე. ანუ, როდესაც ადამიანი სულ რაღაც საქმეებშია, სულ ცდილობს, რომ ყველაფერი გააკეთოს და არ დაისვენოს და ერთი წამით უდაჟდა და დაისვენა, არა, მე ვერ დავისვენებ, ასე არ შეიძლება, მე უნდა გავაკეთო ბევრი საქმე და ისევ იწყებს აქტიურობას და ისევ მიდის, რომ გააკეთოს ბევრი საქმე, ოღონდ დაეხმაროს სხვებს. მეორე ქვეტიპი არის იყავი საუკეთესო. ანუ იყავი საუკეთესო დამხმარე ყველასთან შედარებით. ანუ რაც შეიძლება მეტი დაეხმარეს სხვებს. ეს არის მეორე ქვეტიპი და ასევე არის მესამე ქვეტიპი, რომელიც არის იყავი შეუმჩნეველი. ოღონდ ეს არის იყავის ხუმრობით დავარქვათ, მოდი კასპერი. ესე იგი, კასპერი როგორ ჩამოყალიბდა რა. დედა და მამა სიტუაცია რო განვიხილოთ ისევ და ბავშვს რომ ისწემენ მულტფილმს ყველა სათამაშოს და შენ მოდი რა ხელი არ შეგვიშალო და ჩვენ გვიყვარხარ, ოღონდ იქ ცოტა წადი და შენთვის იყავი რა. და ბავშვი რას მიეჩვია, რომ მე ჩემთვის დავждები, ვითამაშებ და როდის უყვარვარ, შეუმჩნეველი როცა ვარ, მაშინ უყვარვარ, თავარია ხელს არ უშლიდე. და ასე ჩამოყალიბდა ჩვენს ქვეცნობიერში კასპერის აზროვნება, რომ მე თუ ვიქნები შეუმჩნეველი და სხვას არ შევაწუხებ, მე ყველას ვეყვარები. მე დარწმუნებული ვარ, რომ უკვე ამ ჩამონათვალში თქვენ აღმოაჩინეთ თქვენი თავი, მონიშნეთ, რომელი გონიათ რო არის და საქმე რაში აიცით, ყველა საქმეში ყველა ასპექტი შეიძლება შეხვდეთ. ანუ ერთი ადამიანი ერთი ტიპის არ იქნება. ანუ რაღაცაში რაღაცა თუ გამოგვდის, ერთი ტიპის ხელმძღვანელობა გვაქვს, იმიტომ რომ ასე ჩაგვიჯდა, რომ ასე უნდა გავაკეთოთ, რაღაცაში თუ რაღაცა არ გამოგვდის, სხვა ტიპის ხელმძღვანელობა, იმიტომ რომ ესე ჩაგვიჯდა, რომ ამ საქმეში ესე უნდა მოვიქცეთ და მე რო არ გამოდის, იმიტომ არ გამოდის, რომ ესეა და რაღაც თავის გამართლებები ხდება ხოლმე. ხო და ეს ყველა სცენარი სხვადასხვა დოზით ყველა ადამიანს აქვს, მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანა ახლა არის აღმოვაჩინოთ ჩვენი ცენტრალური მთავარი სცენარი, რითი ხელმძღვანელობთ ცხოვრებაში, რომ მოხდეს მისი ტრანსფორმაცია და მოდი ახლა დავიწყოთ. და გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე. ძალის სცენარი. ესე იგი, ეს არის ტოტალური კონტროლი, შეჯიბრი და წინააღმდეგობები, უნდობლობა და ღალატის შიში. უმეტესად მარტო ან სუსტებთან გარემოცვაში ყოფნა. არასოდეს უკან არ იხევს, რომც ყდებოდეს უკან არ დაიხევს. სხვენია ნებისმიერი სისუსტის და გზნობის გამოვლენის. ეზიზღება სუსტები. ესე იგი, ბევრს მუშაობს და უხარია ძალიან.
აკრძალვაზე დასვენება, აი ვერ დავისვენება, არ არსებობს აკრძალვის თემაში აქის დასვენება, სულ რომ ვერასდროს ვერ დავისვენებ, იმიტომ რომ მე თუ არ ვიმუშაო, მიტივით იმუშავებს. ესე იგი, კიდე უნდა დავამტკიცოს, რომ მარტო შეუძლია ყველაფრის გაკეთება, აი მე შემიძლია მარტოც გავაკეთო ეს ყველაფერი. სხვენია დახმარება რომ ითხოვოს, ანუ არ შეუძლია აი ვოკალი და ვერ ითხოვოს დახმარებას რა. თვითონ ქმნის რეზულტატებს და რაღაცას რო შექმნის, მე ამ ყველაფრის განულება უყვარს. რომ ამ ყველაფერს გაანულებს, თვითონ არ ყოფილა და მე ახლიდან შეიქმნის თავისთვის ახალ წინააღმდეგობას, მე ისევ ამას დაძლევს, მე ისევ ამას ისევ გაანულებს, მე ისევ ახლიდან დაიწყებს და ამიტომ არ შეუძლია ბოლომდე მისვლა და არ შეუძლია სიმდიდრის სიუხვემდე მივიდეს, იმიტომ რომ ყველა არ ყოფნის, რესურსი არ ყოფნის უბრალოდ რომ გადავიდეს უფრო მაღალ საფეხურზე და პლუსში გავიდეს, იმიტომ რომ ეს მინუს ზონა არ აქვს მოგვარებული და არის ის როგორ მოაგვაროს სამწუხაროდ. ხო და აი აქ ეხლა თუ რომელიმე ამოიცანით თქვენი თავიდან, რაღაცა მაინც გექნებათ, რომელიღაც ქცევაში რომ თქვენ ასე ექცევით, ამ ყველაფრის მიზეზი და საფუძველი არის ის, რომ მე თქვენ დაგიმტკიცებთ, რომ სიყვარულის ღირსი ვარ. ძალის მეთოდით მე თქვენ დაგიმტკიცებთ, რომ მე სიყვარულის ღირსი ვარ. ეხლა განვიხილოთ ესე ჩავშალოთ საუკეთესოს სინდრომი, მოდი ასე ვთქვათ, სცენარი საუკეთესოსთვის. ფრიადოსნები, პირველ ადგილოსნები ეს შეჯიბრებებში ვინც მონაწილეობენ, რომ მე დავამტკიცებ, რომ საუკეთესო ვარ. ადამიანები ვინც მიღწევებით აფასებენ, ანუ რაღაც მიღწევები თუ მაქვს, ესე იგი მე კარგი ვარ და თუ არა მაქვს მიღწევები, ვერა, ხლად კარგი ვერა ვარ. კიდე ადამიანები, რომელიც შედარებით აკეთებენ ინიციირებას, ანუ თუ მე რაღაცა უფრო კარგი მაქვს, ესე იგი უფრო კარგი ვარ. ზუსტად ამ ფსიქოლოგიურ და ბავშვურ ტრავმაზე არის დაფუძნებული ბრენდების გაყიდვები. ზუსტად ეს ფასები აი ბოსი რო ძალიან ძვირი ღირს და შეგიძლია იქ ათლარა და წიყიდო და ვითომ ხარისხშია სხვაობა, მაგრამ ბოსი რო ვიყიდე უფრო მაგარი ვარ. აი ამ სცენარზეა ზუსტად დაფუძნებული ის, რომ ბრენდებში ხალხი უფრო მეც იხდის, ვიდრე იმაში რაც შეგიძლია რომ არ გადაიხადო ხოლმე რა. არ უყვართ დაწყებული საქმის ბოლომდე მიყვანა. ანუ ძალიან დიდი ენთუზიაზმით დაიწყებენ საქმის თავიდან, რომ მე ამას ასე გავაკეთებ, ბოლომდე მივიყვან, მაგრამ აი ბოლომდე ვერა არ ყოფნით ეს ენერგია, რომ მივიდნენ რომ საქმე ბოლომდე მიიყვანო. კიდე არის ესეთი galaktikuri მასშტაბების სურვილები, რომ ილონ მასკი ეხა გეგმავს მარტო მარსზე გაფრენას, მე უკვე ვიყავი ძმაო მარსზე და ჩამოვედი, სადახარ საერთოდ. აი ეს არის აი ეგ საუკეთესო სცენარი, რომ რაღაცას თუ ვერ მიაღწია, მაშინ სხვების გაუფასურება მიდის, რომ იმან ჯერ აიცის კაცო, ჩვენ გავიარეთ უკვე და ვიცხოვრეთ რა. აი ესეთი რაღაც ხდება ხოლმე ამ სცენარში. და კიდე ერთი დეტალი არის ამათთან დაკავშირებით, რომ ტკივნეულად იღებენ ნებისმიერი სახის კრიტიკას. ანუ საერთოდ ვერ აუდიან კრიტიკას, იმიტომ რომ მე საუკეთესო ვარ და რატომ აკრიტიკებ შენ? ანუ ყველასგან ითხოვენ სიყვარულს, თუმცა პრობლემა იმაშია, რომ საკუთარი თავი არ უყვართ. იმდენად, რამდენადაც სხვებისგან ითხოვენ სიყვარულს. საბაზისო მისია, რა თქმა უნდა, არის, რომ ვიყო ყველაზე საუკეთესო. და ეს ყველაფერი მოდის არასრულფასოვნების და თვითდაჯერების ნაკლებობით. იმიტომ რომ აი ვერჯერა თავის ვერ ჯერა, იმდენად რამდენადაც შეუძლია რომ გააკეთოს საქმეები და თუ თავის არ ჯერა, შესაბამისად თავის არც უყვარს შინაგანად და აი აქედან გამომდინარე მოდის ხოლმე აი ეს მთელი სცენარების კორეანტელი. და გადავიდეთ მესამე სცენარზე, რომელსაც ქვია გაახარე სხვები. აქ იწყება შემდეგი ჩამონათვალი, რომ აი კარგი გოგო, ან კარგი ბიჭი უნდა ვიყო, ესეთი სინდრომი ეჩენს თავს. საორიენტაციო არის სხვების აზრი, ანუ სხვები რას იფიქრებენ, ის უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მე რას ვფიქრობ ჩემ თავზე. ესე იგი აკავებს და ახშობს თავში შეგრძნებებს და გზნობებს და უჭირს ამის გამომჟღავნება. თავისი ინტერესები არ ესმის სიღრმისეულად, არ იცის სიამდვილეში რა უნდა, თავისთვის ვერ დაუხმარებია, მაგრამ სხვებისთვის ყოველთვის ზათაი რომ ყველაფერი გააკეთოს. არც ჯერა რომ შეუძლია თავისი მიზნების რეალიზება,
მნიშვნელოვანია რომ სხვებმა უთხრან რომ ძალიან კარგ საქმეს აკეთებს და არა ის რომ იფიქროს თვითონ რომ იცი რამე კარგ საქმეს ვაკეთებ ეგ საერთოდ არა ამისთვის მნიშვნელოვანი თავარია სხვებმა მითხრა რომ რა მაგარ საქმეს აკეთებ რა მაგარია კეთილია და ყოველთვის პოულობს სხვებთან საკუთარ ენას კი არა და ყოველთვის ცდილობს ადაპტირებას და მოერგოს სხვებს მიხდით საპირისპირო დაჯახებას ხო? ანუ ყველასთან პოულობს საერთო ენას კი არა, ყველასთან ადაპტირდება და ისეთია როგორიც უნდა მოერგოს. ესეთი ტიპი ხდება. ეს არის ზუსტად განსხვავება. კიდე არის ძალიან წყინს კრიტიკა, რა თქმა უნდა. ძალიან აი რო გააკრიტიკო, იმისთვის არის ეს შოკი. ეშინია საკუთარი იდეის დაცვის და თვითონ რო რაღაც ზიანი მიადგეს ამაზეც თანახმა, ოღონდ თქვენ იყოთ კმაყოფილები. უმეტეს შემთხვევაში ეძებს დედას ან მამას, რომლის წესებითაც იცხოვრებს ცხოვრებას და გაიმარტივებს ყველაფერს. საბაზისო მისია, რა თქმა უნდა, არის ის, რომ გაახარე დედიკო და მამიკო. აი ბავშვობიდან მოსდევდა ეგ, რომ დედიკო და მამიკო უნდა გავახარო, იმიტომ რომ გავახარებ სიყვარულს მაჩუქებენ. ხო და მინდა გითხრათ, რომ ეს სცენარი პატარა თუ დიდი დოზით ყველას გვაქვს და ყველამ ვისწავლეთ ეს რომ უნდა გავახაროს სხვები იმისთვის რომ მივიღო სიყვარული და ამ პროცესების და ამ სცენარის უკან დგას დანაშაულის და სირცხვილის შეგრძნება ანუ რაღაცაში დამნაშავე არ ვიყო და შემწხვება ამას თუ გავაკეთებ და ისე თუ არ აი შეგრძნებები დგას ამ სცენარების უკან და მესამე ამ ეტაპის შემდეგ მოდის ერთი ეტაპი, რომელიც ყველას გვაქვს აბსოლუტურად და ყველას გაგვივლია, ეს არის სხვერპლის როლი, რომელიც არის იდეალური ბავშვობაში. მოგონი უკვე გაიხსენეთ, ხო, რომელი პროცესები იყო ეს? აუ დედა, მე მგონი სიცხე მაგდა სკოლაში არ წავალ რა დღეს. გახსოვთ, ხო? აუ დედა მუცელი მткиვა და არა, ვერ შევჭამს, აღარ მეტევა მორჩა და ეს არის სხვერპლის როლი. როდესაც ამ როლს ვირგებდით ჩვენ თავზე, რა ხდებოდა? უსაზღრო სიყვარულით შემოგვარტყავდნენ ხოლმე, აი ყველა თამაშები რაც აკრძალული ქონდა და რაც გვიყვარდა უცებ მოგცემდნენ ხოლმე ყველაფერს, ხო? და სხვერპლის როლში თუ აღმოჩნდებოდით, უცებ ასე საყვარელი ანგელოზები ვიჩნდებოდით და ყველას უყვარვარ, რა მაგარია. ესე ჩამოყალიბდა ჩვენში მსხვერპლის როლი. ზოგიერთმა ეს როლი გაითავისეს სიღრმისეულად და манипуляция დაიწყეს ამ როლიდან გამომდინარე, ზოგიერთმა დროთა განმავლობაში აი ცოტა რო გაკლდება ყურადღება, ხო? და დაგაკლა და რო იგძენიო ბერი დაგაკლა, უცებ მსხვერპლის როლს გაითამაშებ, ისევ რომ ეს დანაკლისი აღიდგინო და მე ისე ჯოლობის ცხოვრებას მიყვები. ხო, ეხლა კი წარე სიმართლე. ზუსტად მსხვერპლის როლი არის ის სცენარი, რითაც გაურბივართ ხოლმე ჩვენ შინაგან შეგრძნებებს, ჩვენი თავის აღმოჩენისკენ. ანუ რაღაცა შინაგან შეგრძნებები რო გვაქვს და რაღაცა გვინდა რომ შევიცნოთ და ვისწავლოთ, მსხვერპლის როლით ხოლმე გაურბივართ, იმიტომ რომ სიმართლე რა არის? სიმართლე წარეა, რა თქმა უნდა. და უცებ ამ მომენტში მსხვერპლის როლს ვიგებთ და всё გავდივართ, თავს ვარიდებთ და გვერდზე გავდივართ და იმდენად მტკივნეული აღარ არის. თუმცა ეს არ არის გზა იმისთვის, რომ ჩვენი თავი შევიმეცნოთ. და ამ ყველაფრიდან ჩამოყალიბდა შემდეგი სისტემა. თუ ვერ ვასრულებ სცენარს, მაშინ რა ხდება? ვერ შევასრულე სცენარი, რომელიც უკვე ჩამებეჭდა ჩემ ფსიქოლოგიაში ბავშვობიდან გამომდინარე და მე საზოგადოებიდან გამომდინარე და მე უკვე მოვიდი ამასაკამდე და კიდე რაღაცეები დამამატე და ჩამოყალიბდა უკვე კარგი ისეთი მდგრადი სცენარი, რომლის აღმოფხრაც თითქმის შეუძლებელია სანამ ამ კურსს არ გაივლედი და სიღრმისეულად არ ჩავღრმავდებოდი ყველაფერს. თუ ვერ ვასრულებ სცენარს და ჩამოვთვლით, ახლა ბევრ რაღაცა შეიძლება თქვენთაგანი ამოიცნოთ ამ ვარიანტებში. დავიწყოთ. თუ მე მარტო ვარ, ეს ამტკიცებს იმას, რომ ცუდი ვარ. თუ ურთიერთობები არ გამომდის, ეს ამტკიცებს, რომ მე ცუდი ვარ. თუ მე ვერ შევძელი, ან არ გამომდის რამე, ეს ამტკიცებს იმას, რომ მე ცუდი ვარ. როდესაც მე ვცდილობ, ეს ამტკიცებს და არ გამომდის, რაღაცას ვცდილობ და არ გამომდის, ეს ამტკიცებს იმას, რომ მე ცუდი ვარ.
თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით არ მიდის, ეს ამტკიცებს, რომ მე ცუდი ვარ. თუ მე არ ამირჩიეს, ეს მხოლოდ იმიტომ მოხდა, რომ მე ცუდი ვარ. თუ მაკრიტიკებენ, ეს იმას ამბობს, რომ მე ცუდი ვარ. თუ არ შემაქეს, ეს იმიტომ არ შემაქეს, რომ მე ვარ ცუდი. თუ კარგი შემოსავალი არ მაქვს, იმიტომ რომ მე ვარ ცუდი. ვინმე ჩემზე კარგად და რაიმე კარგი არ გამიკეთა, ეს იმიტომ რომ მე ვარ ცუდი. თუ ისე მოიქცნე, როგორც მე არ მომწონს, ეს ამტკიცებს იმას, რომ მე ვარ ცუდი. თუ ჩემი შვილი იჟობს, არ სწავლობს, ან რაღაცა ისე არ აკეთებს, როგორც მე მინდა, მხოლოდ იმიტომ, რომ მე ვარ ცუდი. თუ ჩემი უფროსი მაკრიტიკებს, ესე იგი მე ვარ ცუდი. თუ პარტნიორთან ვკამათობ, იმიტომ რომ მე ვარ ცუდი. თუ მიღალატეს, იმიტომ რომ მე ვარ ცუდი. თუ ვარი მითხრეს, იმიტომ რომ მე ვარ ცუდი. დანარჩენი თქვენგან დაამატეთ, აი ხა რაღაც ეს არის ძირითადი ჩამონათვალი, რაც ისე თუ ასე მაინც შეგეხებოდათ. ეხლა თქვენ ჩამოყალიბდით რა არის ისეთი რამ, რის გამოც რაღაცა არ გამოდის და გონიათ რომ იმიტომ არ გამოდის, რომ თქვენ ხართ ცუდი. ამის მოსმენის შემდეგ უკვე თქვენ ხვდებით, რომ რამხელა ტრიუკების და რამხელა აკრობატიკული რაღაცეების ჩატარება გვიწევდა იმისთვის, რომ მიგვეღო სიყვარული, რომელიც ყველას ასე ძალიან გვინდა და გვჭირდება. ეს იყო მედლის მეორე მხარე, ბნელი მხარე, სადაც ჩვენი ცხოვრების შეუგნებელ ნაწილს ვატარებთ, როდესაც არ გვესმის ეს პროცესები როგორ ჩამოყალიბდა. ეხლა გვაქვს შანსი, რომ ეს ყველაფერი მედლის მეორე ბნელი მხარე გადმოვიტანოთ მედლის წინა და ნათელ მხარეზე. და ეს ნათელი მხარე, რა თქმა უნდა, ისევ პლუს ზონა არის, ხო? და პლუს ზონის პირველი წარმოადგენელი არის თვით შემეცნება. თვით შემეცნება თავის მხრივ იყოფა სამ ეტაპად, რომელიც არის დისკომფორტი, აღტაცება და შთაგონება. ეს ყველაფერი ახლა რასაც გავაგრძელებთ, ყველაფერი დამოკიდებულია თქვენი განვითარების დონეზე. იქიდან გამომდინარე, რომ მე არ ვიცი ახლა თქვენ რა სულიერი ან ფიზიკური განვითარების დონეზე იმყოფებით, ამიტომ ჩვენ ყველაფერს ახლა უბრალოდ გავივლით. წინა მასალიდან გამომდინარე, თქვენ უკვე რაღაც დისკომფორტის ზონები ისე თუ ასე გექნებოდათ გავლილი, იმიტომ რომ რაღაც დარჩენილი მაინც იქნებოდა, რამდენადაც განვითარებული არ უნდა იყოთ. და გავიაროთ ახლა პლუს ზონებში რა უნდა მოხდეს. ესე იგი საკუთარი თავის განვითარება. საკუთარი თავის განვითარება არის როგორ ხდება, რომ პირველ რიგში უნდა გაანალიზო რაღაც დეტალები, ხო? ამ დამკვირვებლის პოზიციიდან უნდა შეხედო ეს ყველაფერი გაანალიზო და ინსტრუმენტების ნაკრების საშუალებით ამ ყველაფერზე უნდა იმუშაო, რომ ეს ყველაფერი აღმოიფხვრას და შენი ცხოვრება გახდეს უფრო ხარისხიანი. მაგრამ ყველაფერს ამას ვერ გააკეთებ, თუ ეხლა არ გავაგრძელებთ და შემდეგ ეტაპებზე არ გადავალთ იმისთვის, რომ ბედნიერი ცხოვრებისკენ ვიარდეთ. ამისთვის უნდა განსვაზღვროთ ზუსტად ეხლა რა არის განსხვავება თვით შემეცნებასა და თვით განვითარებას შორის. ამ თვით შემეცნება არის რაღაცა, რაც შევისწავლე ჩემი თავის შესახებ და თვით განვითარება არის ეს შესწავლილი ჩემი თავის შესახებ, როგორ გამოვიყენო იმისთვის, რომ მქონდეს ბედნიერი ცხოვრება. რადგან უკვე ამ ეტაპამდე მივედით, ეს ყველაფერი აყალიბებს აუთენტობას. აუთენტობა, ჩვენი თავის აუთენტობა აყალიბებს სიყვარულის შეგრძნებას, ანუ როგორ გავასხივოთ, გამოვასხივოთ და გავაზიაროთ მეტი სიყვარული. უნდა დამეთანხმოთ, რომ ეხლა ასე დეტალურად რო არის ყველაფერი დანაწილებული, ბევრად უფრო მარტივად ჩანს, ხო, ვიდრე ეს რო არ ვიცოდით ეს ინფორმაცია და რაღაც აბდაუდა იყო ჩვენ ცხოვრებაში. და განსაკუთრებით თუ 30 წელს უკვე გადააბიჯე 30 და მეტის ხარ, უკვე ხვდები, რომ 30 წლამდე რაც იყო, აი დაახლოებით ტერმინოლოგიით რო გადმოვიტანოთ, არის რომ საიწყო მანქანაში შეგვაგდეს, გაგვრეცხეს, კარგად გაგვრეცხეს და თან მაქსიმალურ გაწურვაზე დაგვაყენეს, რომ კარგად გამოვიწუროთ რა. ან ცხოვრებაში ალბათ შეხვედრი ხართ, ხო, ესე დიდარ და წარმატებულ ადამიანებს და გიკვირდათ ხოლმე, რომ როგორ მიაღწიეს მათ, ამათან როგორ შეძლეს ეს ყველაფერი და მე შევძლებ და მე გავმივა თუ არა. მინდა გითხრათ, რომ გამოგივა. უბრალოდ აი ეს მინუს ზონიდან და 0 რაც არის, ეს ასე წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის გამჭვირვალე ჭერი.
გამჭვირვალე ჭერი იგივე თუ გიდათ კიდევ უფრო გამომარტივოთ face control-ი. ანუ ის არის face control-ი, რომელიც უნდა გავიაროთ, რომ მზად ვართ თუ არა იმისთვის, რომ გადავიდეთ ამ პლუს ზონაში და ჩვენსკენ მოვიზიდოთ მაქსიმალური სიუხვე. და როგორ გავიაროთ ეს face control-ი, ან როგორ გავიაროთ ეს გამჭვირვალე ჭერი, რომლის ზევითაც ასე ვერავდივართ და თავს ურტყავთ. აქ არის 4 კომპონენტია, მაგრამ აი წინათ რაც გავიარეთ, ამ 4 კომპონენტს ისე ძლიერად აძლიერებს და იმდენ ძალას აძლევს, რომ არ გვაძლევს საშუალებას, რომ ავიდეთ ზევით. ეს 4 კომპონენტი არის შემდეგი. პირველი, ჩამოუყალიბებლობა, მეორე, კრიტიკის შიში, მესამე, პირველი ნაბიჯის გადადგმის შიში და მეოთხე. აბა თქვენი თუ მიხვდებით, მაინტერესებს რა შეიძლება რომ იყოს მეოთხე. კონტროლის დაკარგვის შიში. ანუ ეს 4 ელემენტი არის, რაც მართლა გვიშლის ხელს, რომ ეს ბარიერი გადავლახოთ და ავიდეთ უფრო მაღლა და გქონდეს ბედნიერი ცხოვრება. აი ამ ბარიერის გადალახვის შემდეგ ჩვენი ცხოვრება ბევრად უფრო ხარისხიანი გახდება. მოდი ახლა კიდევ უფრო სანახაობრივი რო გავხადოთ ეს ყველაფერი, აიღე კალამი და თუ მე მარჯვენა ხარ, მარჯვენა ხელი დაწერე, თუ მე მარცხენა ხარ, რა თქმა უნდა, მარცხენა ხელი დაწერე. მე ვღალატობ ჩემს თავს. და ახლა აიღე კალამი მეორე ხელში და დაწერე მეორე ხელით. მე მიყვარს ჩემი თავი. და შედეგს მიიღებ. რომც დაფიქრდე, ხო? თუ არც დაწერე, თუმცა რო დაგეწერა ეს სანახაობრივად შენს ფსიქოლოგიას და ქვეაზროვნებას სჭირდება, რომ დაინახოს განსხვავება და უფრო მძაფრად რო აღიქვას ეს ყველაფერი. ანუ, რა თქმა უნდა, რომელი ხელითაც წერ, იმით დაწერე ლამაზად და რომელი ხელითაც ვერ წერ, იმით შედარებით ესე კარაკულები, მოდი ასე დავარქვათ, ხო, რაღაც აბდაუბდა ნაწერი გამგვივიდა, ხო? ზუსტად იგივეა ჩვენ ცხოვრებაშიც და ზუსტად იგივეა ეს ბარიერიც, ანუ მთელი ცხოვრება, რასაც გვასწავლიდნენ, არის როგორ ვუღალატოთ ჩვენ საკუთარ თავს და ეხლა რაც გვინდა ჩვენ რომ ვისწავლოთ, როგორ გვიყვარდეს ჩვენი თავი და მხოლოდ იმის შემდეგ რაც ვისწავლით ჩვენი თავის სიყვარულს, შეგვიძლია სხვების მიმართ გამოვხატოთ ეს სიყვარული. თქვენ შეძლებთ ამ ბარიერის გადალახვას და კიდევ უფრო გაიბედნიეროთ ცხოვრება. თუმცა, ეხლა ამ სესიის შემდეგ არის ერთი დავალება, რომელსაც ქვია პაემანი საკუთარ თავთან. ძალიან დიდი თხოვნა, სანამ ამ პრაქტიკას არ გავაკეთებთ, იქამდე შემდეგ სესიაზე არ გადავიდეთ, რადგან შემდეგ სესიაზე იქნება ახსნა თუ რა მოხდა ეხლა ამ პრაქტიკაში და დაგეხმარებათ, ძალიან დაგეხმარებათ ეს პრაქტიკა, რაღაც სიღრმისეული ბლოკები თქვენ თავში აღმოაჩინოთ და გარდაქმნათ. კიდევ ერთხელ გთხოვთ არ გადახვიდეთ შემდეგ სესიაზე, თუ პრაქტიკას არ გააკეთებთ. გისურვებთ წარმატებებს წინ ბედნიერი ცხოვრებისკენ.